ეხლა გაჩვენებთ იმას, რა ქვია. მაგალითს. სადაც კარგი მაგალითია, სადაც კარგი მაგალითია, რომ ნახოთ რაც ნიშნავს ბიზნესის არცოდნა. აი მაგალითს მოვიყვან. აქ ქვემოთ არის კარფური, ზემოთ არის ბაზარი ორბელიანზე. ხო და ორი ერთი და იგივე ტიპის მაღაზიაა რა, სუპერმარკეტი ფაქტიურად. სადაც აი ნახეთ, ყველა მიცის რომ კარფური არის ძალიან იაფი. ყველა კარფურს ყიდულობს ორნა ბიჩი და ესეთ მაღაზიებში. ზემოთ გახსნეს ბაზარი, იგივე რა. იმაში რა ქვია, კარფურში არის ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი იყიდება. ზემოთ არის იგივე, ოღონდ იმის 20%-იც არა, არის ძვირი, უნდა ახვიდე მეორე სართულზე. ანუ ზემოთ იყო ადრე გახსნილი კაფეები და ტანსაცმლის მაღაზიები, რაც იყო გამართლებადი და რატო, იმიტომ რომ ერთმანეთს კონკურენციას არ უწევდნენ. ეხლა ნახეთ რა ხდება, ეხლა ადამიანი რომელიც მოდის და სიტყვაზე უნდა იყიდოს კიტრი ან პამიდორი, ან კიტრი და პამიდორი, რა თქმა უნდა ის მეორე სართულზე არავა და არ იყიდის სამმაგ ფაცი კიტრს და პამიდორს, როცა იქვია ქვემოთ უკეთესი მეტი არჩევანი და ის. და ეს ფაქტიურად კარფური ახლა ბაზარს უწევს დიდ კონკურენციას და სავარაუდოდ ეს ბაზარი გაკოტრდება. ესა ჩემი ანალიტიკა, იმიტომ რომ მე ინფორმატიკა ბიზნესი მაქვს დამთავრებული და მეც უფრო ვხდები ვიდრე ის, ვინც ეს გააკეთა ზემოთ რა, თავის ჭკუით გონია რომ რაღაცა კაი რაღაცა გააკეთა. ფაქტიურად ეს არის ბიზნესის მართვის არცოდნა, ესა ნათელი მაგალითი რა. ეხლა დღეს არის 5 დეკემბერი 2022 წელი. ამ ვიდეოს რო ჩავწერ და მერე რამოდენიმე წლის მერე ნახავთ, მიხვდებით რომ მე მართალი ვიყავი, იმიტომ რომ სავარაუდოდ პროფილი ზემოთ უნდა შეიცვალოს, სხვა რაღაცა უნდა გაიხსნას და არა პროდუქტის რაღაცა დახლები და ასე შემდეგ. და ის ვინ ზემოთ იხთის ქირას, ხო იხთიან ამაში, ისინიც რაღაც დროის მერე მიხვდებიან რომ წამგებიანია და მიატოვებენ ამ ქირას და ეს ზედა ნაწილი გაკოტდება და შეიცვლის მერე პროფილს რა. ამიტომ ეს ტანსაცმელი და სხვა რაღაცები რო იყო, არ უნდა გადაეკეთებინათ პროდუქტზე რა და გახსნეს მითუმეტეს კარფურის თავზე. და თან ნახავთ რომ ბაზარის რეკლამა არის ყველგან, იქ აკეთებენ, აკეთებენ, მაგრამ ნუ არ აყავს ყიდველი რა. აი და აი ეგ არის ბიზნეს გაკოტრება ქვია და არასწორი ბიზნესის მართვა რა. დაიმახსოვრეთ და ეს მაგალითისთვის ყოველთვის გაითვალისწინოთ. ეხლა მე არც ერთის ხარეს ვარ, არც მეორე, ახლა არც ერთი მაინტერესებს. პროსტო ესაა ჩემი მოსაზრება რა, ბიზნეს ანალიტიკური სწორი მოსაზრება რა. აი ვინც ეს ზემოთ გააკეთა, იმას ბიზნეს ანალიტიკური ტვინი არ ჰქონდა და შეცდა იმაში, რომ კარფურის თავზე ანალოგიური თვისებების ქონე სავაჭრო რაღაცა გახსნა რა პროდუქტის. აი და ყოველთვის როცა რამე ბიზნეს დააპირებთ, ყოველთვის ესეთი მომენტები გაითვალისწინეთ და კონკურენტების ანალიტიკა, ანალიზი გააკეთეთ.